ჩვენ შეკითხვებს დღეს დემლთა და განსახლების მინისტრი სოზარ სუბარი უპასუხებს. ბატონო სოზარ, საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ კონტაქტზე. ბატონო სოზარ, დიდი მადლობა. დღეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში დაღუპულები დიღმის მათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. ამ თემით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. Am დროისათვის იდენტიფიცირებულია აფხაზეთში დაღუპული 60-მდე მეომარი. Ამის შესახებ თქვენ განაცხადეთ დღეს. Ვიცით, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს 100-ზე მეტი ეგზგუმირებული ნეშტის იდენტიფიცირება. Როდისთვის ვარაუდობთ, რომ პროცესი დასრულდეს და ასევე საინტერესოა, თუ თანამშრომლობს ოფიციალურ თბილისთან აფხაზური მხარე ამ პროცესის ფარგლებში, გისმენთ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. 60-ავე და უკვე იმ ადამიანების რიცხვი, რომელთა ეგზგუმირება, გადმოსვენება და იდენტიფიცირება მოხდა შესაბამისად. Ამათ შორის 17 იყო დღეს, 17 ადამიანი, რომელთაგან 10 იყო უბრალოდ აი ერთმანეთის სამეგობრო მეზობლები, თანაკლასელები, რომლებიც ერთად წავიდნენ, ერთად იბრძოდნენ და ერთად დაიღუპნენ ერთ კონკრეტულ ბრძოლაში. ხშირად გვეუბნებიან ხოლმე, რომ რატომ გადმოგყავთ აფხაზეთიდან ის ადამიანები, ვინც იქ იყვნენ, ეს ხო ჩვენი სამშობლოა, ისიც ჩვენი მიწაა, განსაკუთრებით როცა ლაპარაკი ადამიანებზე, რომლებიც უშუალოდ აფხაზეთში ცხოვრობდნენ. Უბრალოდ მინდა პასუხი გავცე კიდევ ერთხელ, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ ჩვეულებრივ სასაფლაოებზე დასაფლავებული. Ისინი საველე პირობებში, ომის დროს, ზოგი სადღაც ხის ძირას, სადღაც ღობესთან, მდინარის ნაპირზე და იდენტიფიცირებაც ესე ხდება, როცა ვეძებთ ის ადამიანები, რომლებიც თანამებრძოლები იყვნენ, გვევნებიან, რომ აი ამ კონკრეტული ხიდიდან დაახლოებით 60 მეტრით ქვემოთ, მდინარის პირას და ასე ვეძებთ. გავა 10 წელი, 15 წელი და მათი ნეშტების მონახვა იქნება შეუძლებელი და მე მგონი მშობლებისთვის ძალიან დიდი კიმეუნარევი, მაგრამ მაინც შვება და სიხარულე, როდესაც ისინი დავენ შვილს ხედავენ. იგივე თქვა შვილებისთვის, როცა მამის ცხედარი უბრუნდებათ, და-ძმისთვის, როცა ძმა ან დაუბრუნდებათ და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. ეს პროცესი ვერ წარიმართებოდა, რო არ ყოფილიყო აბსოლუტური გაგება და თანალმობა, შეიძლება დავარქვათ აფხაზური მხრიდან, რომლებიც თვითონაც ეძებენ, თვითონ აქვს ესეთი ტკივილი, მაგრამ შეუდარებლად, რაოდენობით თუ ავიღებთ, შეუდარებლად ნაკლებია ის, ვისაც ისინი ეძებენ და ვერ ვთავაზობთ ჩვენ იმდენს, რომ ეს საპირწონე იყოს იმ თანადგომის, რასაც ისინი გვიწევენ. ეს არის ძალიან ისეთი ადამიანური და ჰუმანიტარული თანადგომა, რასაც აკეთებენ. ამ წუთისთვის ექსკუმირებული 100-ზე მეტი ნეშტი, 100-ზე მეტი მისვალებული, რომელთა იდენტიფიცირება ხდება. საკმაოდ რთული პროცესია. წარმოიდგინეთ, რომ როდესაც არ ვიცით ადამიანი, ვისი შეიძლება იყოს მიახლოებითაც კი ნეშტი, ამ ადამიანის ნეშტის შედარება ხდება ზოგ შემთხვევაში რამდენიმე 1000 დნმ-ის ნიმუშთან, რომლებიც ცოცხალი ადამიანებისგან იყო აღებული. ხშირად ამ ცოცხალი ადამიანების მონახვაც მშობლების ან შვილების ან და-ძმის, ვისგანაც ნიმუში შეიძლება ავიღოთ, არის ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ისინი წასულები არიან უცხო ქვეყნებში და იქ მოგვიწევს მათი მონახვა და იქ ვიღებთ ამ ნიმუშებს. ამიტომ ეს რთული პროცესია, ტკივილიანი პროცესი ზოგჯერ, იმიტომ რომ მაგალითად იყო ერთ-ერთი ესეთი ოჯახი, რომელსაც ეგულებოდა შვილი ჩამოუყვანეს თავის დროზე აფხაზეთიდან, გადმოუსვენეს ნეშტი და მათ ესე უთხრეს, რომ ეს არის თქვენი შვილი. დადიოდნენ წლების განმავლობაში ძმათა სასაფლაოზე, სახელიც ეწერა, გვარიც სამსაფლაოს და უცებ აღმოჩნდა, რომ ეს ნეშტი ეხლა გადმოასვენეთ აფხაზეთიდან. Ну აღმოჩნდა, რომ დედას მრავალი წლის განმავლობაში სულ ეჭვი აწუხებდა, მაგრამ ვერც ასაბუთებდა, რომ ის მაშინდელი დასვენებული არ იყო მისი შვილი. Ასე რომ აი ესეთ გასაგები საკმაოდ რთული და შრომატევადი პროცესია. დიდი მადლობა, ბატონო სოზარ. Მოდით გადავიდეთ წინასაარჩევნო კამპანიაზე, რომელიც სულ უფრო აქტიური ხდება. Არჩევნებამდე 23 დღე დარჩა. ვიდრე ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად თავისუფალია წინასაარჩევნო გარემო, მინდა შეაფასოთ შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება მოსალოდნელ დესტაბილიზაციასა და პროვოკაციებზე. დღეს ამის შესახებ ბიძინაევანიშვილმაც ისაუბრა. Რა ინფორმაცია გაქვთ? Არის დღეს ქვეყანაში მართლაც რეალური საფრთხე იმისა, რომ პროცესები უმართავი გახდეს და ამის სათავეში შესაძლოა, რომ მართლაც ნაციონალური მოძრაობა იდგეს? ერთ ნაწილზე გაქცემთ კვეთრად უარყოფით პასუხს. არანაირი საფრთხე დესტაბილიზაციის არ არსებობს. თუმცა ამის შესახებ საუბრობენ მაღალი თანამდებობის პირები, შინაგან საქმეთა მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ასევე დღეს ისაუბრა ბიძინაევანიშვილმაც. თუ დამამთავრებინებთ კეთილს. კი ბატონო, გისმენთ, ცხადია, დიახ. არანაირი საფრთხე არ არსებობს, ისე ვიმეორებ. მიუხედავად იმისა, რომ ამის ძალიან დიდი სურვილი, მცდელობები და გეგმები აქვს მიხეილ სააკაშვილს პირადა და ნაციონალურ მოძრაობას. ამის შესახებ ჩვენ ინფორმაცია გვაქვს ძალიან დიდი ხანია. ამის შესახებ ინფორმაცია გვაქვს არა მხოლოდ დღეს, არამედ მთელი 4 წლის განმავლობაში მუდმივად ნაციონალური მოძრაობა თავის თანაგუნდელებს თუ თანამძრახველებს კვებავდა იმ იმედებით, რომ აი ექვს წელში ეხლა ძალიან დიდ მიტინგს ვაწყობთ რუსთავზე, რომელიც გადაიზრდება ესეთ
დიდ ეროვნულ მოძრაობაში, ახალ ქართულ მაიდანში, თუ ქართულ 2003 წელში, თანამედროვე 2003 წელში და დავაბხობთ ხელისუფლებას და აი ამით კვებავდნენ, ასე მოდიოდნენ, ასე მოვაწესდნენ დღემდე. დღეს მათთვის არის ბოლო გაფართხალება. დღეს მათ იციან, რომ ამარჩევნებს აგებენ სასტიკად და ამარჩევნების მერე ნაციონალური მოძრაობა, როგორც სერიოზული რამე მას დესტაბილიზებელი თუ რამე პოლიტიკური ფაქტორი გაქრება. Შესაბამისად, ამიტომ ისინი დღეს გეგმავენ ამას, როცა მე გადაჭრით ვამბობ, რომ არანაირი საფრთხე არ არსებობს, ამაში გულისხმობ იმას, რომ დღეს ხალხი არის იმაზე მეტად კონსოლიდირებული, საზოგადოება არის იმაზე მეტად კონსოლიდირებული, ვიდრე ყოფილა ოდესმე და დღეს ხელისუფლება არის იმაზე მეტად მტკიცე, ვიდრე ყოფილა ოდესმე და ისეთი მხარდაჭერით სარგებლობს, როგორითაც არასდროს უსარგებლია. ამიტომაც არანაირი საფრთხე არ არსებობს, მიუხედავად მცდელობებისა, მიუხედავად გეგმებისა, რაც სააკაშვილს და მის გუნდს აქვს. Am გეგმების შესახებ ჩვენ ვიცით, am გეგმების შესახებ არსებობს ინფორმაცია, ბუნებრივია, ამას საჯაროდ თქმა არ შემიძლია, როცა საჭირო იქნება, სადაც საჭირო იქნება, ამას იტყვიან. Თუმცა, ადასტურებთ, რომ არსებობს ოფიციალური ინფორმაცია, რის საფუძველზეც კეთდება მსგავსი განცხადებები. ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ეს არის სპეციალურად გაკეთებული განცხადებები იმის გამო, რომ დათესონ ხალხში პანიკა და გადაიტანონ ყურადღება იმ პრობლემებისგან, რომელიც რეალურად არსებობს. Ну, ესეთი მოსაზრებაც არის ოპოზიციის მხრიდან. Dar când bătăm sosar, mi-da. Cartulele sunt. Ce-mi panică, că iar tesaut, si prizles, da, mi-a zis, anas, cu roare, ne-ar sapt, chiar ar să vops, halșeu, zile, cu șuidat zalien, tumța, e sargamul, sau si prizles, roare, au cotam provocație, da, meoreț. Tu panica, tu halas mostul național, mă zrobă, mașin mate sunt doar cu anara panica, dar mă pirichit, ragat, carg signal, da. Îngoni național, mă zrobă, carg adis, roma, te sedi, carg adis, roma, te sedi, carg adis, roma, te sedi, carg adis, roma, cartul, eu sunt ganahlebul sia zemida, kitho, opoziții critici s-a pus zoli gahta, e sia misi prezent irebistana. Naționalul mă zrobă, scopolit armă, mă gălebi de șever, nazis, sunt taurobis, europe, suhedaut, kundši, nu mă trat cum dar am odenime, ceps, asa tot. Aristul nișe pe sebit, martuli par ის რიგები მართლაც გაჯანსაღებული და განახლებული მოგწონთ შემადგენლობა რომლითაც წარსდგება გუნდი 8 ოქტომბრის ამომრჩევლის წინაშე? იცი რამდენიმე ნაწილად დავყოფ კითხვას. Თუ ლაპარაკობთ შევარდნაძის პარტიაზე, ჯერერთი ეს კლეიმო არ არის. შევარდნაძის პარტიაში იყო ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი, პარტიაში თუ მთავრობაში ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი იყო, ძალიან ბევრი უღირსი. Მათ შორის მოქალაქეთა კავშირის დამფუძნებლები იყვნენ, დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი პირები. Როგორც არის ქალბატონი გოგორიშვილი, ბატონი მაჭავარიანი, ბატონი ბარამიძე, იუსტიციის მინისტრი შევარდნაძის იყო და მოქალაქეთა კავშირის უმრავლესობის ლიდერი საქართველოს პარლამენტში ბატონი სააკაშვილი. Ასე რომ თუ ეძებენ შევარდნაძის კადრებს თავისთავში ეძებოთ, ეს არის ეძებონ, ეს არის შევარდნაძის განახლებული გუნდი. Თუ ვინმე აყალბებდა არჩევნებს და მე მგონი ნაციონალური მოძრაობა დღეს არ იტყვის, რომ შევარდნაძის როს არჩევნები არ ყალბდებოდა, ამ მის мама და დედა იყვნენ ბატონი მაჭავარიანი და ქალბატონი გოგორიშვილი. ესენი იყვნენ თავარი გამყალბებლები, ასე რომ ეძებონ იქ თავისი თავი სწორედ იმ წიაღში, რომელზეც ლაპარაკობენ. Რაც შეეხება მოგწონს თუ არა განახლებული გუნდი, მე ძალიან მომწონდა ეს გუნდი, რომელიც იყო პარლამენტში, იმიტომ რომ იმ გუნდმა შეძლო ქვეყანაში ვითარების შეძლა, შეძლო 9-წლიანი რეჟიმის დამარცხება, ამ ადამიანებმა გადადადეს თავისი თავი და იბრძოლეს და ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე გააკეთეს 4 წლის განმავლობაში პარლამენტი, მაგრამ დგება დრო, როდესაც უნდა განახლდეს ნებისმიერი გუნდი, მით უმეტეს როდესაც ლაპარაკია გუნდზე, რომელიც მართლა რევოლუციურ ტალღაზე მოვიდა, იქ განახლება არის აუცილებელი. ამ გუნდმა 4 წელი მიიყვანა ბოლომდე, დღეს იქ შეიქმნა ახალი გუნდი, ახალი საპარლამენტო გუნდი, რომელიც შედგება როგორც პარლამენტის ყოფილი წევრებისგან, ისე იმ ადამიანებისგან, რომლებიც ახალ სახეს წარმოადგენენ პარლამენტისთვის, მაგრამ ისე საზოგადოებისთვის არ არიან ახალი სახეები. ესენი მუშაობდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ძალიან წარმატებულად. ბატონი გახარია შემიძლია დავასახელო, რომელიც ბიზნეს ომბუდსმენი იყო, ბატონი თალაკვაძე, რომელიც მინისტრის მოადგილე იყო, ქალბატონი თოლორდავა, რომელიც ასევე საჭილავსულების მინისტრის მოადგილე იყო. გულორდავა თამარი, დიახ, გულორდავა თამარს გულისხმობთ, დიახ. გულორდავა, დიახ, თამარი. Ასე რომ ძალიან ბევრი არის ადამიანი, რომლებიც იყვნენ სწორედ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, სხვადასხვა თანამდებობებზე, ძალიან ბევრი იყო, რომლებიც იყვნენ საჯარო სამსახურში ან
expertebi, arasamtarobo organizațiile, și saerto, tașorisul doneze, agherebul expertebi, machoris, magalta, jandatul și staroșii, patonizoidze, asoresari, canaclebul, gundi, alin, serezul, gamusul, alin, serezul, ambiție, bit, samumaldu. Cine ar harta arceva să ieși, rator, havat, tuituari, tu, arconie, ce mă taveze, vă rog, copilul, aveți. Mi-ar avea să arceva să ieși, îmi duroc, otis, adresul am bobdiro. Salin Didi Pativia, Sade, Sakartvelos Parlamentis Tseuri, magram me var Sakartvelos Tavrobis Tseuri da ufikrobro ro gavagzeleba. Da ganagrdzobt aghmasrobel gundshi mushaobas. Kargit, bolus mi dakitkhot Baton Sozar, David Usupashvilisa da Bidzina Ivanishvilis dapirispirebaze, romelsats sazogadoeba printsipshi ukve teleeterit randomime kvira arats tvalsadebnebs. Parlamentis tamshdomari ambobs, rom mas Ivanishvili partiis datovebis sanatslo tkveqnis premier-ministrobas tavazobda, tumsa es informatsia dges ekspremierma kategorulad uarqo. Ra informatsia gakvt tkven? Iqo ganxiluli tkvens gundshi Usupashvili shesadzlo gapremierebis sakitkhi, da isva es sakitkhi odesme. Mecelerti tuton mtsnebas chota ironii ce vxedavdi dapirispireba, memgoni chota ariqos gadacharbebuli. Urtiet kritika, ki batono davarkvat amas urtiet kritika. Polemika. Davarkva Ivanishvili gamodis da ragatsnaerad gamotkvams tavis azrebs im procesebze, romelis xteba. Sakmaot akritikebs mtsvavet parlamentis tamshdomares da aseve akritikebs sola magali tamasis azreba ikteba. Da, Usupashvili, rom, metcoar, rom, ce este arată polemica arsă, stanabar doneze. La ce e heba? La premiere, bisagit, se cuit harta. La premiere, bisagit, arana era informația, arama cu ta. Atunci Ivanishvili radgana bobs, rom, arcofila, se gearcofila, ne se uzlibeli, ich ne vodaro, esme arcodno, da, narcodno, da, ce ne gundis, se vreb, stau robi, se vreb, amezoro, se rezultat, copilico. Da, tu stavazovden, tu stavazovden, copilico, martla, gana, hlebuli, sa cartolos. Și, olaze, amcoani figura, romeli, sați, Haltupria, Kweknis, Kanutare, Bispedi, Amaze, Waritkwa, S. Metcolebs, Arstuk Argat Metcolebs, Batonus Supashuz. Ca să gabia, Didi Mandoba. Ech ne vodam și întoarce șansi, dar lin se rezulti, Lebevistis, Ceaiara, Safozuel. Progres Parlamentul este ajutor mare, S.A. se ve. Masa sebe konda ez bergeti, magram parlamentis tavshdomari am shemtkhovashi miukhedavad imisa, ro erti koalitsia viqavit, misi ushualo gundi parlamentshi tsarmoadginda umtsiresobas da tskhadia ver eknebuda is bergetebi, rats im shemtkhovashi is roqopiqo. Kargi, tkvens gamoritskhavt Bidzina Ivanishvilis mzgavsat am shesadzreblobas. Didi madloba Baton Sozar rom iqavit tkventan ertad. Demultada gasakhlebis ministri Sozar Subari pasukhobda tkvens shekitkhobs gisurobt tsarmatebs.